მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით. მე მინდა გაგაცნოთ ჩემი სტუმარი, სასტუმროების ქსელი, მგზავრების მფლობელი ბატონო დავით. კიდევ ერთხელ მინდა მოგესალმოთ და უგრესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩვენ ჯგუფს მიეცით საშუალება, რომ ჩემს უსაყვარლეს მაყურებელს ბაკურიანიდან გადაცემა ვაჩვენო. ბერიქით მადლობა, რომ დაგვაფასეთ, გვეწვიეთ. ნა ჩვენი სტუმრები ხართ. როგორ დაიწყეთ ბიზნესი? სიმბოლურია, რომ ბაკურიანში ვართ, იმიტომ ბაკურიანიდან დავიწყე. ჩვენი ქსელი მოიცავს გონიოშის, გუდაურშის, ყველაზე დიდი მაინც წარმომადგენლობითად ბაკურიანში ვართ და ზუსტად ბაკურიანიდან დავიწყეთ. იდეაც გაჩნდა ბაკურიანში და მე და ხაზი გაუსვა, რომ ზუსტად პირველი აპარტჰოტელი ჩვენი კომპანიის მიერ არის გაკეთებული ბათუმში, ეს არის ძველ ბათუმში, პირველი 15 ნომრიანი სასტუმრო იყო, სასტუმრო აპარტამენტები და შემდეგ მოყვა უკვე 2008 წელს იყო ეს ბათუმში და 2009 წლიდან ბაკურიანში დაწყებული იყო, უბრალოდ ბათუმმა მოასწრო გახსნა 2009 წლიდან ყოველ წელიწადს ვამატებდი თითო კომპლექს ბაკურიანში და შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ ბაკურიანში ესე ვთქვათ ყველაზე დიდი ინფრასტრუქტურად გამართული კომპლექსი ვართ. ბევრი ადამიანისთვის ფიქრობ, რომ მგზავრები და ბაკურიანი რაღაც სინონიმები არის და რამოდენიმე თაობა გაიზარდა და დამეგობრდა და ამ ჩვენს კომპლექსებში და რითაც ძალიან ბედნიერები ვართ. რატომ მგზავრები? იდეა გაჩნდა ზუსტად იქიდან, რომ ყოფილიყო რაღაც ქართული, მე და ჩემი მეგობარი პარტნიორი ვიჯექით, ზუსტად პირველ კორპუს რო გაშენებდი და ფიქრობდით რა დაგვერქვა და ეგ ყველაფერს რო უყურებდით, იყო სრულცხოვრი სახელები და ეგ ინდოდა რაღაც ქართული მგზავრთან, მგზავრებთან, ტურისტთან დაკავშირებული. ფიქრობ ქართულ ხასიათს წარმოთქვას, ესე კარგად მოერგო მე ფიქრობ. რა გეგმები გაქვთ მომავალში? გააქვთ ისეთი რამე გეგმები? კი, გეგმები გვაქვს საკმაოდ, ჩვენ გვიყვარს ინოვაციური პროექტები, როგორც აღნიშნეთ, ამაშიც ინოვატორები ვიყავით. ამის შემდეგ ჩვენ შევქმნით უკვე სააქციო საზოგადოებები, გავაკეთეთ, აღარ ვქმნით მარტო უბრალოდ საპარტო ჰოტელებს, ვქმნით უფრო მაღალი კლასის სასტუმროებს, შევქმნით სააქციო საზოგადოებები, მაგალითად ბათუმში ბესვესტე პლუსი ავაშენეთ, აქციები გავყიდეთ. ახლა გუდაურში ვაკეთებ ზუსტად ანალოგიურ პროექტს და ვაშენებთ ასე ბაკურიანში და გონიოში ხუთვარსკვლავიან სასტუმროებს. ეს იქნება ახალი ბრენდის ქვეშ საკმაოდ საინტერესო ბიზნეს მოდელს ვთავაზობთ უკვე დაინტერესებულ პირებს. ეს არ იქნება უბრალოდ აპარტამენტის შეძენა, ამ აპარტამენტების უკან იქნება მის რო ის გახდება სასტუმროს მეწილე და სრულიად უფასოდ ექნება დასვენება ინფრასტრუქტურის გამოყენების უფლებას. თუ ნევას დამთავთ, მოდი ერთსადღეგრძელოს გეტყვით მგზავრების თამადობით დედამიწის მგზავრებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს მგზავრებს ყველას დედამიწას. გაუმარჯოს. მგზავრო ჩვიდობიანად. აქედან გველოდებიან ახლა სუფრასთან უნდა წავიდეთ. მგზავრები გველოდებიან ახლა. და ძალიან საინტერესო და ძალიან სახალისო საღამო გვექნება. მადლობა დიდი.